ერთი ბატონი, რომლის სახლიც ნავსადგურის პირდაპირ იდგა. წვერის გასაპარსად დილა ადრიან სააბაზანოში გავიდა. ჩაიხედა სარკეში და გიშივით შეხვირა. აიმე, ცხვირი! ჩემი ცხვირი! ცხვირი აღარა ჰქონდა. ლავაშივით გაბრტყელებულ სახეზე მარტო პირი და თვალები ღა ეტყობოდა. ბატონი ისევე პერანგის სამარა გავარდა აივანზე. გაიხედ გამოიხედა და იღბლად თვალი მოჰკრა თავის გაპარულ ცხვირს. ის იყო უკვე მოედანი გადაევლო და ნავსადგურისაკენ მიდიოდა ფაცხაფუცხით. არ გაუშვა! არ გავჩვა, დაეჯირეთ! ყვიროდა ბატონი. ჩემი ცხვირია, დაეჯირეთ, ხალხი არა ხარ! ამვლელ ჩამვლელნი აივნისკენ იცქირებოდნენ და იცინოდნენ. ცხვირი მოგპარეს და თავი დაგიტოვეს, ეგ ვერ მოგსულია კარგი საქმე. ბატონს ერთი ღა დარჩენოდა. გარეთ უნდა გავარდნილიყო და გამოჰკიდებოდა. გამოეკიდა კიდეც. სახეზე სურდოიანივით ცხვირსახოცი აიფარა და მოკურცხლა. ფეხებს სულ ზურგზე ირტყამდა, მაგრამ ნავსადგურში რომ მიიჭრა უკვე გასული ბორნის ბოლოღა დაინახა. დიდხანს არ უფიქრია, ხელად წყალში ჩახტა და დაედევნა. აბაჰე, აბაჰე! მოსწეხოთნენ გზავრები. ბორანი კი უკვე გაქანებული მიდიოდა და მებორნეს აზრადაც არ მოსულია, ვიღაც დაგვიანებულ ბუზიყლაპიას გავუჩერო. მეორე ბორანს დაუცადე, რა თავსი ხჩობ შეგაიგაც. დაუყვირა მებორნემ. ნახევარ საათში მოვა. არაკად გამოცხლილმა ბატონმა ის იყო მართლაც დააპირა, უკან გავბრუნდებიო, რომ უცაბედად თავისი ცხვირი დაინახა. ცხვირს წყალზე მოსასხამი გაეშალა და მშვიდად მიყვებოდა ბორას. ზედ არც ასულ ხარ. ჩემი მოტყვება გინდოდა რა? გასძახა ბატონი. ცხვირი ხმას არ იღებდა. ძველი მეზღვაურივით დინჯად ეჭირა თავი და პატრონისკენ ერთხელაც არ შემობრუნებულა. ის მაინც ვითხარი, სად მიცურავ? ხმა დააწია ბატონმა. ცხვირს კრინტი არ დაუძრავს. ჯანდაბაში წასულ ხარ. დაუძახა ქანს გაწყვეტილმა ბატონმა და ნაპირისკენ გაბრუნდა. გამოხდა ხანი. ერთხელ მეთევზემ ბადეს თევზებთან ერთად ის გაქცეული ცხვირი წამოაყოლა. კალათაში ჩაუძახა და რაღაბევრი გავაგზავნა ბაზარში წაიღო გასაყიდად. სწორედ ისე მოხდა, რომ ზედ იმ დღეს ბატონმა თავისი მოახლეც ახალ თევზზე გაგზავნა ბაზარში. აუარ ჩაუარა მოახლე მდახლებს და უცებ სახტად დარჩა. გასაყიდად გამოტანილ ქარიყლაპიებსა და კაპარჭინებში თავისი პატრონის ცხვირს შეასწრო თვალი. ამას აქ რა უნდა? ჩემი ბატონის ცხვირია. ელთა ნაკრავივით შესცახა მოახლე ქალმა. მომეწავუღო. შენი ბატონისა თუ ისია? მე სულ არ მაინტერესებს. ჩემი დაჭერილია და მყიდი. მაინც რასაფასებ? რასაფასებ და თავის წონა ოქროს. მოახლემ ხელად შინ მოუსვა და რაც ნახა პატრონს უამბო. ჯანდაბას მიეცი რამდესაც გთხოვს. ბოლოს და ბოლოს როდემდე უნდა ვიარო უცხვიროთ? ცრემლნარევი ხმა აღმოხდა ბატონს. მოახლემ კარგა ხანს ითვალა რამდენია გადასახადიო. ითვალა, ითვალა და ვერც კი დაითვალა იმდენი გამოვიდა. ბატონის ცხვირს იაფად აბა ვინ მისცემდა? წავიდა მოახლე ბაზარში. ცეცხლის ფასად გამოართვა იმ მეთევზეს ბატონის ცხვირი. ხილაბანდში გამოკრა და შინ წაიღო. შენ წარმოიდგინე, ცხვირს ერთი ნესტოც არ შეურხევია. არც დაუსრუტუნია. როცა ბატონმა აკანკალებული ხელი წაავლო. აბა, რა მიგარბენებდა ჩემგან? შე სულელო შენა? ნაღვლიანად ჰკითხა ბატონმა. ისეთი რა დაგიშავე? ცხვირმა ალმაცერად გახედა თავის პატრონს. სისხით მოიჭმუხნა და წაიდუტყვა. რა გითხრა იცი?
ან წყვირში თითის შეყოფას გადაეჭვი, ანარა და ჩხილები მაინც დაიჭერი.